სიღნაღში სასტუმრო კაბადონი დღეს წამყვანი საერთაშორისო ბრენდის პრეს რედ ჰოტელ გრუპის ქსელში გაწევრიანდა. დღეს ოფიციალურად გაფორმდა ორივე მხარეს შორის თანამშრომლობის ხელშეკრულება. ამ ხელშეკრულების გაფორმების შედეგად კაბადონი პირველი ბრენდირებული სასტუმრო გახდა კახეთის რეგიონში. პრეს რედ ჰოტელ გრუპის ქსელში 65 ქვეყნის 700-ზე მეტი სასტუმროა გაწევრიანებული. ეს ქსელი კაბადონის სრული დატვირთვით ამუშავებას შეუწყობს ხელს. ამ გადაწყვეტილების მიხედვით კომპანია რედიქსის მმართველობის ქვეშ არსებულ პირველ ბუტიკ სასტუმროში უცხოელი ტურისტების ნაკადის ზრდა ამოსალოდნელი. სიამოვნებით ვითანამშრომლებთ სასტუმრო კაბადონთან. ჩვენ გვინდა დავეხმაროთ ამ სასტუმროს და მთელ კომპანიას, რომ მიიზიდოს უცხოელი კლიენტი. 34 წარმომადგენლობის მუშაობა მთელ მსოფლიოში საშუალებას მოგცემს ეს რეგიონი საერთაშორისო დონეზე გავხადოთ ცნობილი. ეს ჩვენი წვლილი იქნება საქართველოსა და კახეთის რეგიონის მიმართ, რომელიც ისედაც სახელგანთქმულია თავისი ღვინით. ამ ქსელში ჩვენი სასტუმროს ჩართვა ხელს შეუწყობს პრიორიტეტს ჩვენი ქვეყნისას ტურისტების მოზიდვას, ვფიქრობ, განსაკუთრებით კახეთში ჯერ არ იყო ბრენდირებული სასტუმრო, პირველები ვარ და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ 30-მდე ადგილობრივი მოსახლე იქნება დასაქმებული.